ხმისა და წერის ეფექტური მეთოდები. 4-2-1. რითი შეიძლება გავავსოთ კალათი? აბა, ვის გისმენ? ყვავილებით კიდე? მარტვით კიდე? მარტვით კიდე? შეშით პატარ-პატარა შეიძლება, რა ვიცი შე? ხილით, დიახლიზე? კანფეტებით შეიძლება? რაღაცა საყიდლებით კი ბატონო? ზაშლებით თქვენ? სოკოებით? კიდევ ხوار არის რამე ვერსია, რაც არ თქმულად თქვენ გინდათ რომ დაასახელოთ. კარგით, მაშინ განვაგრძოთ. მოდი ნახოთ აი ამ ჩვენს პატარა კალათს, რითი გავსებთ ჩვენი გირჩებით დავამატოთ. ნახოთ, თუ დაემთხვა ჩვენი რომელიმე ვერსია ამ თემას, ხო? ეხლა პირველ რიგში, რადგან ჩვენ რაღაც დავალებები გვაქვს გასაკეთებელი, ამიტომ ძალიან დიდი ყურადღებით უნდა ვუსმინოთ, რომ მე დავალებების გაკეთების დროს უფრო ადვილად გავართვათ თავი, ხო? ესე იწყება. კიკნა ბიჭი, სახელია ბიჭის. კიკნა ბიჭი და სოფიკო ორღობეში შეხვდნენ ერთმანეთს. ორღობე თუ იცის ვინმე რა არის ორღობე? აი ორღობე. ორიღობე ერთად საინტერესოა. ვინმე იცის რა არის ორღობე? აბა როგორ გესმის ანა ორღობე? ეთანხმები რომ ორიღობე დგას ერთად? შენ ესე ფიქრობ შენ? ორღობე ნიშნავს ანუ ორი რაღაც მაინც რა შეიძლება რაღაც იყოს? ვაცადოთ. კარგი, ორი ხე გქონია ორღობეში? ორღობე ნიშნავს რომ ერთი ღობე არის და აქეთ ბიჭია და აქეთ გოგო. კარგი, კი ბატონო, ორღობე იყოს ერთ შუაში ღობე და აქიდან გოგონა, აქიდან ბიჭი, ესე თვლი ხო შენ? აქ ღობე ნიშნავს ერთი ღობე ხო და კიდე დადებული არის მეორე. საინტერესო სიტყვა, ანუ ესე იგი, ერთი ღობეა და ზევიდან მეორე ღობე ადგას. კარგი, შენ ესე ფიქრობ, შენ აბა გისმენ? ერთი ღობე იქის რო არის და მეორე იქი და შიგრო დგანან. შიგრო, ანუ საინტერესო, ანუ ერთი ღობე აქით არის, მეორე იქი და იქ შიგნით დგანან, ხო? არის ვინმე სურვილი გააქვს ელენე რო გითხრა რა არის ორღობე? მაშინ მოდი ავხსნათ. ორღობე არის ისეთი პატარა გზა, რომელსაც ორივე მხრიდან ჩამწკრივებული აქვს ღობეები. უფრო სოფლის გზაზეა საუბარი, უფრო მეტად, ხო? ისეთი გზა წარმოიდგინეთ, სადაც ორივე მხრივ ჩამწკრივებულია ღობეები, ანუ ღობეებას აქვს სახლს. გამოდის რომ გზის ერთ მხარეს და მეორე მხარეს არის სახლები, რომელთაც თავისი ღობეები აქვს. ასეთ გზას ორღობეს ეძახიან, ხო? აბა ახლა განვაგრძოთ, ნახოთ. ზიგი, კიკნა, ბიჭი და სოფიკო ორღობეში შეხვდნენ ერთმანეთს. გამარჯობა კიკნა, მიესალმა სოფიკო. ღმერთმა მშვიდობა მოგცეს. დიდი ვით მიუგო ბიჭმა, უფროსი ბავშვით, ხო? კიკნა, პატარა კალათა ხომ არ გაქვს? შეკითხა სოფიკო. დიდ კალათს მოგცემ. პატარაში რა ჩაგეტევა? სკოლაში სპექტაკლს ვდგავთ. წითელ ქუდა კნაჭამაში ყვა. კნაჭა ესეთი მოფერებითი სიტყვა, პატარა, ანუ გამხდარი პატარა. ბიბიასთან დიდი კალათით ხომ არ წავა? რა ვქნა? რა წყალში ჩავარდე? ანუ რა ხდებოდა? აბა გამახსენეთ, რაზე საუბრობდნენ კიკნა და სოფიკო, რაო? პატარა კალათზე. კალათზე საუბრობდნენ და ვისთვის ჭირდებოდა სოფიკოს კალათი? თავის კლასელის და კლასელს რა დუნდოდა კალათი? ჭირდებოდა სპექტაკლს და რა წარმოდგენა უნდა გამართულიყო? წითელ ქუდა. ა და ვინ ასრულებდა წითელ ქუდას როლს? გოგონა ხომ არ ახსოვთ რა ერქვა? მაშკა, მაშო. კნაჭა მაშო, ხო ესე იყო, მგონი, ნათქვა, მაშიკო. კნაშა მაში, კნაჭა მაშიკო. კარგი განვაგრძოთ. კარგი, მაშინ მე მოგიცნავთ პატარა კალათს. ესე იგი, პასუხად გასცა ჩვენმა ბიჭმა, რომ მე მოვცნავ კალათს, ხო? აი დააკვირდით, ეს კალათები სამივე არის მოწნული. კალათს სხვადასხვა მასალისგან წნავენ. შეიძლება თივისგან, მანეულისგან, ჩალისგან, ხისგან, წნელებისგან, ხო? და თუ დააკვირდებით, სამივე სხვადასხვა ფორმა და ზომა აქვს.
ჩვენ გვახსოვს ხომ როგორი პატარა კალათა სჭირდებოდა მაშიკოს. ვნახოთ, გაუადვილდება ნეტა კეკნას აი ამ ზუსტად იმ ზომის კალათის მოწნა, რა ზომაც სჭირდებოდათ წარმოდგენისთვის ბავშვებს. და ნახოთ. კარგი, მაშინ მე მოგიძნავთ კალათს, გავიმეორებ ამას, თქვა კეკნა და დაშეუდგა ფიქრს, როგორ გაეკეთებინა. მერე და შეძლებ, შეეკითხა გოგონა. შენ ჩემი ამბავი არ გწოდნია. ისედ ლამაზ კალათს მოწნა, ერთი ხელი მეორეს ეხვეწებოდეს, ცოტა ხანს მე დამაჭერინეო. მოკლედ, კეკნა. ახლა ნახე, ჩვენ ხო თქვით, რომ სხვადასხვა მასალისგან შეიძლება დავწნათ კალათი. და ნახე რა ქნა. კეკნა სახლში ტირიფის წნელები მიიტანა. ტირიფი ხომ გინახავთ, როგორი ხია ისე ჩამოშლილი ტოტებით და მისი ტოტები ძალიან რბილი და დრეკადია და მისგან ადვილად შეიძლება კალათის მოწნა. და გადაწყვიტა, რომ ტირიფის წნელები მიიტანა და კალათის წნას შეუდგა. ადვილი საქმე ეგონა, მაგრამ მოტყუდა. ერთი კალათი დაბრეცილი გამოუვიდა, ცოტა გვერდზე წასული. მეორე უშნოდ პირდაპირჩენილი, ანუ ძალიან გახსნილი, ალბათ აი ისეთი ძალიან მოხსნილი, ხო? კეკნა ქული მაინც არ გაიტეხა და მესამე კალათის წნას შეუდგა. ანუ ორი უკვე არ გამოუვიდა ისეთი, როგორიც სურდა, ხო? როგორი და როგორი გამოუვიდაო, მაინც შემახსენეთ? ერთი დაბრეცილი და მეორე პირდაპირჩენილი. ნახე, პირდაპირჩენილი, ანუ პირდაღებული თითქოს, ანუ ფართეყედიანი. მოდი ნახოთ, ბევრი იწვალა. წნა და ბოლოს კოპცია. კალათა მაინც მოწნა. კოპცია, ანუ პატარა და ლამაზი კოპცია. დედა ნახევავი ძალიან მოუწონა. გახარებულმა ბიჭმა კალათს ხელი დასდაცა და სკოლისაკენ მოკურცხლა. რას ნიშნავს მოკურცხლა? გაიქცა, სირბილით წავიდა, ხო? ანუ გაიქცა, მოკურცხლა. ნახე რა მოხდა? ანუ მიაქვს ეს მისი გამზადებული კალათი, რომელიც ამდენი იწვალა, ჩვენ გვახსოვს. ჯერ ტირიფები მოიტანა, მერე დაუშეუდგა წნას, მერე ერთი არ გამოუვიდა ისეთი, მეორე და აი მესამე ჯერზე უკვე გამოუვიდა და ნახელავი დედამაც მოუწონა. მაგრამ ეხლა ხონდა წაიღო სკოლაში და ნახოთ რა ხდება გზაში. და ნახე რა უცნაური რამ ხდება. გზაში გაუწვიმდა. ისეთი ძლიერი წვიმა წამოვიდა, რომ თითქოს თავიდან ბოლომდე სველი იყო ჩვენი ბიჭი. ერთ წუთშიც კი შესცივდა, მაგრამ არ შეიმჩნია, იმიტომ რომ მას ელოდებიან სკოლაში და რაც შეიძლება მალე უნდა მიიტანოს, რომ წარმოდგენაზე არ დააგვიანდეს, ხო? მას ხომ ეს ვალი დანიშნულება აქვს, რომ კალათი დროულად მიიტანოს წარმოდგენამდე, რადგან წარმოდგენაზე პატარა მაშიკო წითელქუდას როლი უნდა შეასრულოს და კალათის გარეშე ალბათ გაუჭირდება წითელქუდას როლის შესრულება, ხო? ბევრი ერბინა, თუ ცოტა მიადგა აღმართს. ახლა აღმართს ეს სიარული ამ წვიმით დამძიმებული ტანსაცმლით, გავსებული ფეხსაცმლით, ხო? ცოტა ძნელი უნდა იყოს, იმიტომ რომ აღმართი ისე და ძლენი ასავლელია. თან ჩქარობ, თან სველი და დამძიმებული ხარ, თანაც აღმართი, ხო? აბა ვნახოთ, ძალა მოიკრიბა და ეს აღმართიც როგორც იქნა აირბინა. ეს რა შეუპოვარი ბიჭი ყოფილაო, გაიფიქრა სავდრო ხრუბელმა და სირცხვილა ნაჭამი სადღაც გადაიკარგა, ცაზე მზე გამოფრწყიდა. მალე სკოლაც გამოჩნდა. მოწყენილი ბავშვები, რატომ იყვნენ მოწყენილი? იმიტომ რომ ეს შეიძლება დავლენ. ხო, ალბათ წარმოდგენა იწყებოდა და ელოდნენ კალათს, ხო? მოწყენილი ბავშვები ფანჯარასთან იდგნენ. უკვე გაცქერდნენ ფანჯრიდან. კიკნა ბიჭის დანახვაზე ყიჟინა მორთეს. რა არის ყიჟინა? ყვირილი. შენ რას ფიქრობ, რა არის ყიჟინა? გაუხარდა, ძალიან გაუხარდა და სიხარულისგან ხტოდნენ. კარგი, აბა დავით. გაუხარდა და სკოლიდან გამოვარდნენ. გამოცვივდნენ. კარგი, შენ ყიჟინა რა არის? ძალიან იხალისეს რომ მოვიდა. ხო, საინტერესო, ალბათ იხალისეს. ყიჟინა არის მხიარული შეძახილი.
გახარებისგან რომ შეიძახეს გახარ. ხო, მხიარული შეძახილი და კიკნა ბიჭის დანახვაზე ყიჟინა მორთეს. მირბოდა კიკნა ბიჭი. მიაკონციალებდა პატარა კალაც, რომელიც სავსე იყო მეგობრების სიყვარულით. ცარიელი კალათი მიჰქონდა, მაგრამ ესე გადატანითი მნიშვნელობით მეგობრების სიყვარულით იყო ეს კალათი სავსე. ეხლა ნახო გთხოვეთ, ყურადღებით უნდა მომისმინოთ თქო. ხო და მოდი ეხლა სანამე მასალას დავარიგებ, მე გადაიკითხეთ ერთხელ კიდევ და გეტყვით, შემდეგ რა უნდა გავაკეთოთ, ხო? ერთი შენ თან დავარიგებ, ვინც მიიღებს მასალას, დაიწყოს კითხვა. დრო გაქვთ ხო, ჯერ ყურადღებით კითხულობთ, ხო არაფერი დააკვირვებით ყურადღებით. მოსწავლეებს ხშირად უჭირთ ტექსტის შეჯამება. შეჯამება საკმაოდ რთულ კოგნიტურ ოპერაციებს მოითხოვს. ამიტომ სასურველია მოსწავლეები დაწყებითი საფეხურიდანვე მივაჩვიოთ ტექსტის შეჯამებასთან, ინფორმაციის დაწურვასთან და მოკლედ ლაკუნურად გადმოცემასთან დაკავშირებული დავალებების შესრულებას. ეხლა მოდით ნახოთ რა გვევალება. გამოვყოთ 4 ეპიზოდად და 4 მთავარი უმთავრესი წინადადები. თქვენც შეგიძლიათ ასეთი ფორმის ტექსტის შეჯამების უნარების განვითარება გავარჯიშების მიზნით სასურველია მასწავლებელმა ხშირად გამოიყენოს გრაფიკული მაორგანიზებელი 4-2-1. ისე ქენით რომ ერთს სიგრძეზე 4 მოათავსოთ, მერე გასწრივო 2 და ბოლოს 1. კიდე რუბლის ფორმა მიეციქი და 4 წორი დახატები. ისე რომ წინადადება უნდა ჩაგეტიოს შეგნით. ეცადეთ რომ იმ ზომის იყოს წინადადების მოთავსება შევძლოთ, ხო? შეგნით წინადადება უნდა ჩავტიო. გრაფიკული მაორგანიზებელი 4-2-1 გულისხმობს ტექსტის შინაარსის გადმოცემას 4 წინადადებით. შემდეგ მოსწავლეებმა უნდა შეძლონ და 4 წინადადება აქციონ 2. მომდევნო ეტაპზე კი 1 წინადადებად. ანუ მოცემული გრაფიკული მაორგანიზებელი ეხმარება მათ საბოლოოდ 1 წინადადებით გადმოსცენ ტექსტის შინაარსი. ეხლა მზადხართ რომ ინსტრუქცია მიიღო შემდეგი, აი ნახე ეს ამბავი რაც წავიკითხე, ტექსტის მიხედვი დავწეროთ 4 მთავარი წინადადების სახით. პირველი წინადადება, მეორე, მესამე, მეოთხე. ისეთი წინადადება, რომელიც შეაჯამებს. ეპიზოდების გეგმოსავით ოღონ წინადადებების სახით. ნახე, აი მე წავიკითხავ პირველ აბზაცს და პირველი აბზაციდან ყველამ თქვენი თავისი წინადადება გამოყოს. იკნას კალათის დაწნა. გადასარევია შეგვიძლია დაწერო. ანუ მიხვდით უკვე ხო პირველი აბზაციდან ერთი მთავარი წინადადება გამოვიღოთ. ეპიზოდებივით ოღონ წინადადებებად, ხო? სრული დასრულებული წინადადების სახით. მე მეორე დახდებოდა. აღნიშნული დავალების შესრულება საკმაოდ რთულ სამუშაოს მოითხოვს. და დავალების შესრულების პროცესში სასურველია მასწავლებელმა დახმარება გაუწიოს. სწორი მიმართულება მისცეს მოსწავლეებს. რა წერია? დათნა. დათნა. კარგი ბატონო. და მეოთხე. აბათ დრო, ესე იგი დრო ჯერ კიდევ გაქვთ 2 წუთი. ჩვენ მიერ შერჩეულ გაკვეთილზე მასწავლებელმა მოსწავლეებს ეპიზოდად დაყოფილი ტექსტი მისცა. ამ გზით შედარებით გაუიოლა მათ მთავარი აზრის 4 წინადადებით გადმოცემა. კარგია, დრო იწურება. მოდი, ვინც მზად არის, მან დაიწყო წაკითხვა. კიკნა და სოფი ორღობეში შეხვდნენ ერთხელ. კარგი, აბა კესო? ორ ბოდიში შეხედე. კი ბატონო, კარგი. მოდი მეორეზე გადავიდეთ, ხო? აბა დაიწყე ნიკოლოზ. სოფლონ კიკნას კალათას ხოვა. სოფლოს დაიწყო ლამაზი კალათა. აი, ნახე, ანუ ესე გადაწყვეტა. კიკნა მომხრა მე დაგიწი კალათა. აჰა, ზურაბ მეორე. კიკნა დაიწყო კალათი გაკეთა. კარგი, მესამე აბა გისმენ? კიკნა
ნაბიჯმა პატარა კალათა მოწნა და სკოლაში მიწაი. მეოთხე? ბავშვებს გაუხარდა. ისკენ სკოლისაკენ. ვის არ უთქვამ საბაწაბო კითხე? კიკნა ბიჭის დანახვაზე ყიჟინა მორთეს. აჰა, კიკნა ბიჭის დანახვაზე ყიჟინა მორთეს. ეხლა ნახე რა გევალებათ. თქვენ ხომ დაწერეთ აქ რაღაცა პირველი წინადადება და მეორე წინადადება. ეხლა ეს ორი წინადადება, პირველი და მეორე, წაიკითხეთ კარგად დაკვირვებით და ამ ორი წინადადებისგან გამოვიყვანოთ ერთი ახალი. შევამოკლოთ ეს ორი, გავაერთიანოთ ერთში. აბა, ვცადოთ ხო? აი, პირველი და მეორე რაც ქონდათ, კიდევ ერთხელ გადაიკითხეთ თქვენთვის და ამ ორისგან ერთი მთავარი წინადადება მივიღოთ, აი აქ ჩავწეროთ. ხედავ, აი ორს ერთი ის არის, ამ ორსაც ერთი ის არის. გავაერთიანოთ ხო? ორი წინადადების აზრი გამოვიტანოთ ერთ წინადადებაში, აი აქ. აბა, ეს ორი კარგად გადაიკითხე, რა აღერიოს რომელ ორზეა საუბარი, ხო? ეს, მოდი მე გავფორმე, ჯერ ეს ორი გავაერთიანოთ. ეს პირველი და მეორე წაიკითხე და ერთ წინადადებად ვაქციოთ. აი ეს აზრი, ამ ორი წინადადების აზრი. აი ესე წაიკითხე ესეც და რაღაცა ორჯერ კიკნა, ორჯერ სოფიკო ვარიღოს პირდაპირ გაერთიანებნა სოფიკო. იკნას პატარა კალათის თხოვა. მოხდი ამ როგორ დაქნა ეს და ეს წაიკითხე თავიდან და ამ ორი წინადადების ერთი წინადადება აქ დაწერეთ. შეერთება. რა შემოკლების სახით აბა? ხო, ასრი არ დავკარგოთ. ვეცადოთ რომ არ დაგვეკარგოს. ეს და ეს წაიკითხე თავიდან და ეს ორი წინადადება ერთ წინადადება დაქციე. ხო დააქციე, ისე რომ ასრი არ დაიკარგოს. ერთ წინადადება დაქციე ეს ორი. აბა შენ დასაკეთე. ნახე? კიკნა სოფიკოს თხოვა პატარა კალათა. კიკნა. პატარა კალათა დაწნა. ეხლა დაწეროთ ხო? კიკნა სოფიკოს თხოვნით პატარა კალათა დაწნა. მართლაცვი. შეხვდნენ და კალათას თხოვა ერთად გამოვა. მგონი აბა ნახე?